ხალხი როდესაც თქვა მოხდეში შევიწვევა ადამიანების და თქვა შეუვარდება განგებობას და რეაქცია. ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისათვის, რომ არ მოხდეს დაპირისპირდი ბა. ჩვენ მათ ალტერნატიული ადგილი შევთავაზეთ აქვე ქალაქის ცენტრში. ოღონდ ესეთი ცენტრი არის, სადაც ახლა ამათუდა მაიდანაც ცენტრი არა. სულ სადა რაღაც აღიდა რუსთაველის გუძინა 11-ში წოდა ქვემოთ ალტერნატიული ადგილი. ან როა ეშენებიათ? შენ აეშენებიათ რაც უნდათ, მაგრამ ამაზე წავიდან კატეგორიული წინააღმდეგი. რა ადგილს ითხოვენ? უფრო კონკრეტულად მოთხარ. არც ისოთ თავიანთ ადგილს, სადაც არის პირდაპირ ცენტრში უნდათ და ეხლა ჩვენ კი ბატონო, ჩვენ კანონის ემსახურებით და კანონს დავიცავთ, მაგრამ ამ ხალხს რა უკრავთ? ეხლა ეს ხალხი როგორ გაიქცა? ადგილობრივები გამოთქვამენ პრეტენზიას. ადგილობრივებია თელერაიონი გამოთქვამს. ანუ ხალხი კანონი ხომ? ანუ ნებისმიერ ადამიანს თვა თუ კი თვა გამოეყოფა პარტი, ასე ნებისმიერ ადგილზე აშენების უფლება ხო თუ კი ეს კანონმდებლობა წარეწინააღმდეგება. ანუ ეს სახლის კი ბატონო. ეს ხომ ხთა რომ დაუმტკიცე სიმეტრიულობა სადაც აშენებენ, ანუ რამგან აპირობ, ანუ საზოგადოების რეაქციის გამო მე აძებს სხვა. აი ამ შემთხვევაში უფრო მეტი საზოგადოების ძრავი რეაქციის გამო ჩემმა წინა მორგებმა, ვინც იყო აქ საგრებულოს თავმჯდომარე და გამგებელი, თავიანთი გამოცემული ნებართვა შენებაზე გააუქმეს. ეხლა მათმა იცვლეს სასამართლოში, მოიგეს სასამართლო და მიიღეს ნებართვა გამგებელის. ნატკი ისევ იმ ადგილას, სადაც ისევ იმ ადგილას, სადაც თქვენ შეიძლებამას უცხადებთ თვითონ ან იაფოვას მოწმეებს. მე შეიძლებამას უცხადებ კანონს, რასაც მე საზოგადოებასთან ხონდა შეხვედრები 26-დან. ჩვენ ისეთ იმას არ ვაპირებთ საზოგადოებასთან გვაქვს ისევე შეკითხვა, არავის არის დაპირისპირება არ მოხდება. ისევე საზოგადოებასთან გვაქვს შეხვედრა. ჩამოდის თბილისიდან ეს რელიგიური სამსახურის წარმომადგენლები მოუწიეთ ჩვენი სამგდელოება და ჩვენ უფროსობა ჩვენ კი არ მოუწიეთ მათმა გააკეთეს ეს. ანუ იაჰოვანს მოწმე ისინიც მოწოდო. ანუ რელიგიის სამსახურ სამსახურში ალბათ საპატრიარქო იგულისხმება, ხო? საპატრიარქო პრემიერ პრემიერ სახურში იქნა ძალკე ისა სამშეველთა ა ჩემთა სამჯორელი გუსაკითხებს და ის ისინი ჩამოვლენ. დღევანდელ ქმედებაზე რა სიტყვა? დღევანდელ დღეს რა მოხდა? არაფერი არ მოხდა. არა. კიდევ ერთხელ გააკეთეს მოსახლეობა, მის რაც არ ვიცი, მე არ გამიგია, ახავარ დღეს თელი დღე. და თქვენ თქვით რომ ჩვენ მე შევთავაზე მათ ალტერნატიული ფარჯო გაერშე შეაეშენებიათ, მაგრამ ამ შემთხვევაში თქვენ ხომ არ შეუწყვეთ ხელი იმყოფებს, ეს არის ესეთ თვალის დისკრიმინაცია ამ ადამიანების, იმიტომ რომ რაღაც უმრავლესობა, რელიგიური უმრავლესობა, ვინც არის დღეს საქართველოში გამოსვლა, წინააღმდეგობა იმასთან დაკავშირებით მათ ნაეშენებიათ, აქის სალოცავი იქნება თუ სახლი, თქვენც მათ დაუჭირეთ ხოლმე და შეთავაზეთ ალტერნატიული, იმიტომ რომ ესენი გაჩერებული იყო. ანუ ამ შემთხვევაში ხომ არ მოხდა? არა, ეს ბლერთა შეთანხმებით მოხდა, ის არ მოხდა. რა იმე მხარე იმყოფებოდა? ეს ბლერთა შეთანხმებით მოხდა, ვინც წინააღმდეგობას უწევდნენ ამ სახლის შეგრძნებას. მართან შეთანხმებით მოხდა. ჩვენ დავჯექით, ახლა ყველა არ მოსულა. ამ შეთანხმებაზე იაჰოვას მოწმეები ესწრებოდა. არა, არა. ჩვენ შემდეგ ოფიციალურად ვაცნობეთ იაჰოვას მოწმეს. მოწმეებს მივიდნენ, წაიყვანეს, ადგილებიც საჩვენეს, ისიც საჩვენეს. ანუ რატო მოხდა მხოლოდ ქრისტიანებთან შეხვედრა და რატო არ იმყოფებოდნენ ამ შეხვედრაზე იაჰოვას მოწმეები, როდესაც ანუ სამხრივი მოლაბარაკება რატო იყო? ანუ ხო შეიძლება და აქ ყოფილიყო ხარ და ეცირებინა იმას მოსმენს რომ ეს ჩვენ არ გვინდა ეს ადგილი, ანუ ჩვენ კანონით აღვიმტკიცებთ. მე ძალიან მაინტერესებს და მაცმაბნელებს ბლებსაც შეხვედრა და რა აზრის იყვნენ ისინი, რომ მაგრამ ანუ უპირველეს თქვენ მიანჯეთ უპირატესობა ამ შემთხვევაში მართალია ბლებს. ხო. ანუ ეს ახლოს მოწმეთ არის არ გაინტერესებს. არ ბიჭო, ვერ გამულობს რაც გეუნდა და მე გავიგეთ ჩვენი ხალხის აზრი და მე შევხვდეთ ისინი არ არის ხალხი. ისინი თქვენი განცხადებით უარყოფთ იაჰოვას მოწმეები არ არიან ჩვენი საზოგადოების ნაწილი. საზოგადოების ნაწილი კი არა, მე გეუნებით გასაგებად მართლმადიდებელ ქრისტიანულ მრევლს შევხვდით და ქონდა საუბარი ესია, ესე ესე და რომ იცეთ ა? გაიარეთ მასთან კონსულტაცია. გავიარეთ კონსულტაცია იმ ხალხს, რომ აქ რამე დაპირისპირება არ მოხდა და თქვენ უწყობთ ყველაფერს ხელს თუ სიმართლე გიძღა ამ დაპირისპირებებს და იმას რა? რატო უწყობთ? თქვენ უწყობთ, თქვენ ათასნაირი შესულელებს როწერთ ამ იმას ტელევიზიის წაიმით. და რა ყველა სერვის კაცო, მე მოხარჯავს უბრალოდ. სერჯოლის პირველი პირი. ხა